გამარჯობათ, მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. YouTube-ზეა ყველაზე შოუ. კოლოკვიუმი. დღეს ერთმანეთს შეერკინება ორი გუნდი. გუნდი ხვავი და ბარაქა. გუნდი ხვავი და ბარაქა და გუნდი სანდო. ჩვენ ვართ სანდო გუნდი. სანდო. თავიდან ანალოგიურს ვფიქრობდით, მაგრამ სანდო ბევრად სანდო გუნდში დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია საეჭვო კაცი. აი ეს იუმორი ჩანდო ჩემმა. გილოცავთ დამდეგს. მრავალს დაესწარით ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ყველაფერს საუკუნე ხვავი და ბარაქა გქონოდეთ. სანდო წელი ყოფილიყოს, ხვავი და ბარაქა გქონოდეთ და დავიწყოთ კოლოკვიუმი. კოლოკვიუმი შედგება სამი რაუნდისგან. რა თქმა უნდა. ეჭვით არ გეპარებოდათ. მე ორ რაუნდზე არც მოვიდოდი. პირველი რაუნდი ეს არის ფილმებში. ესეც კაი მაიმუნი ყავს. ყოფილა. პირველ რაუნდში თქვენ უნდა გამოიცნოთ ფილმი მესამე ხარისხოვანი როლების მიხედვით, თუმცა მთელი წელი ვაკვირდებოდი მე კოლოკვიუმების შედეგებს და მივხვდი რომ ამის გამომცნობი არც ერთი არა ხართ, ამიტომ მეორე ხარისხოვანი როლებით ჩავანაცვლე მესამე ხარისხოვანი და ვნახოთ ამჯერად ახალ წელს გაგვახარა. რა გამოგვივა. მეორე რაუნდში თქვენ უნდა გამოიცნოთ ცნობილი ადამიანი მისი ბავშვობის ფოტოებით. რა თქმა უნდა. ისე არც მოღვიდა. და მესამე რაუნდში თქვენ ნახავთ ფრაგმენტებს ფილმიდან და უნდა მიხვდეთ რომელი ფრაგმენტია, რა თქმა უნდა ეს ფრაგმენტები არაფრის მთქმელი არ იქნება. ეგეთი ფილმებიც არსებობს? ყველა ფილმში არის კადრი, რომელიც არაფრის მთქმელი არ არის. მე დავაბრალებდი, ვერ ჩაეძიეთ უბრალოდ. მოდი ერთად ჩავეძიოთ. კარგად ვერ ჩაეძიეთ. დავიწყოთ. ხო არ შემოვიტანოთ ჭყვიტები? ჭყვიტი რაში გჭირდებათ, ვინ დაასწრებს? ხო? შემოვიტანოთ. თუ არ იქნება დასწრებაზე. შემოიტანეთ. ჭყვიტები მოგვაწონეთ. ვა, მე მინდოდა თქვენ შემოიტანდით თუ არა ამის იმას. და როგორ გავიგებთ ვინ დასწრებაზე. და იმათმა თვითონ იზრუნონ თავის ჭყვიტზე. ჩემი უმშვენიერესი ასისტენტი. დაგვეხმარება ჭყვიტების შემოტანაში. მაშ ასე პირველი რაუნდი, მაშ ასე პირველი რაუნდი. გისმენთ? არა, ტესტავდი უბრალოდ რამდენად ყურადღებით ხარ, რომ ჩვენ შოუში არის ჯარიმაქულები. მართლა, აბა მე არ მინახავს დიდი მოდიშით. დავიწყოთ მაშინ პირველი რაუნდი. პირველ რაუნდში თქვენ უნდა ნახოთ ვანდალიზმი. ვანდალიზმზე ხო არის ჯარიმა? პირველი რაუნდი თქვენ ნახავთ ფრაგმენტს. სად უნდა შევხედო? აი ეკრანზე უნდა ნახოთ. თქვენ ცოტას მოვიდებინებს. ნაღდად დამაკლებინებს ეს. გაიჩალიჩებს. თქვენ ნახავთ მსახიობის ფოტოს და უნდა მიხვდეთ რომელი ფილმიდან არის ეს მსახიობი. ეგრევე არ დააჭიროთ. ვინმე მიცის დამსწრე საზოგადოებიდან? რა ფილმია? ფილმია თუ სერიალი? ფილმი. ეს არის ფილმი. ვერ ვხედავ, მაგრამ ხუჭუჭა ბავშვი არის. ხუჭუჭა ბავშვია და ეს ფრაგმენტი არის ესეთი, შემოდის ეს ხუჭუჭა ბავშვი და ძალიან უხერხულ მომენტს შეესწრება და ვინც ამ უხერხულ მომენტში არის ჩართული, ისინი შეეცდებიან, რომ ისე პორნოდან ხო არ მოიქცნენ, რომ თითქოს არაფერი არ ხდება. არა, პორნოში ბავშვები არ შეიძლება. და რაღაც ტყუილებს ეუბნებიან. არა, შეიძლება როლი აქვს ბავშვური, თორე სრულწლოვანია. რატო წახვედით სიბილწისკენ? ეს ხო ახალწლო ეს გადაცემა. უკაცრავად. არა, ახალ წელს ხო შეიძლება რომ მკვლელობა ხდებოდეს. არა, ისეთ რამეს შეესწრო, რომ ხო, შეიძლება სახე ისეთ მამა ალაგებს საჩუქრებს ნაძვის ხის ქვეშ. ნახე და ამას ეგონა რომ თოვლის ბაბუ ალაგებდა. თვალები ნახე სად აქვს, ზევით იყურება. მამა, მაღალია, მამა. მაღალია მამა. ეგეთი გვაქვს ვერსია, არა გვაქვს ვერსია, ერთი, არა გვაქვს. ჩამოხრჩობა, ვიღაცა ხო არ ჩამოიხშო ვიღაცამ თავი, იმიტომ რომ ზევით უყურებს, რაღაცაზე კიდია ის. ის თამაში ნათამაშები გაქვს? თბილა, თბილა, თბილა. კი. დათბა. დათბა. ესე იგი ეგ არის. როცა, მაგრამ ვინ ჩამოიხრჩობს თავს? კინოს სახელი უნდა მითხრათ რა. ერთი გვაცადე რა, ფილმები იცი თვით მკვლელობაზე. შეიძლება შემთხვევით ჩამოიხრჩება ცხელა კი არა, დათბა. დათბაო. თავი კი არ ჩამოიხრჩო. ანუ ამან რო თქვა რომ სათამაშოებს აწყობს რომ ცივა და ამან რო თქვა რომ თავი ჩამოიხრჩო თბილა. ანუ იმარ რთულებას მიმიხვდით ეხლა. არა, არა, არაფრის მაქნე. ეს თაობა, ეს წლევანდელი ნაკადი. სახელმწიფო ფილმები მითხარი რა მე. შემდეგი მსახიობი. მარტო სახლში. მარტო სახლში. შემდეგი მსახიობი. ამ ფილმიდან. ამ ფილმიდან. კადრი. მსახიობ თუ კადრი. მეორე მხარე რო გვაჩვენოთ თუ შეიძლება. სუში. უკვე იაპონურ სამზარეულოსთან მივედით. კერკეტი კაკალი კი არა და. კერკეტი კაკალის მსახიობებს გავს რომელიმე? არა, არა. ხო და კი არა და თქო, აი ნახე. ჩვენ გავრიგეთ. გაისმა, ყვავი და ბარაქას ხმა. გისმენ? ქილ ბილი. რომელი ქილი? რომელი ბილი? რა თქმა უნდა სწორია, ეს არის ფილმი Kill Bill-ი, მესამე მსახიობი ეს უნდა ყოფილიყო და შენ მიდი ისე ჩამოჩოთქე. ბოდიში. შენ ეგენი გამოიცა. ეს იყო მომენტი, როცა ჩვენ მინიშნებებზე გამოიცნეს. ხმალაობენ და შემოდის ბავშვი. დედამისი და ისა რა ქვია. კი. ჩვენ მინიშნებებზე რატო? პროტესტი მაქვს. ეს და იმ ბავშვის უმა თურმანი და იმ ბავშვის დედა, კი ბატონო. პროტესტი მაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ნაპოვნ მინიშნებებზე ნაძიროლულად აღებული ქულაა. რა თქმა უნდა, ეს სინდისის ამბავია, ეს ანგარიშზე არა არ მინდა რომ რაღაცა მახარ პირდაპირ გეტყვი, ეს თამაში არის ნაძირლობა. მე არც მოვიდოდი ეს რომ ცოდნოდა. ამ თამაშში იმარჯვებს ის, ვინც უფრო ნაძიროლია. ან ცოდნაზე, ან ნაძირლობა. ან ცოდნით უნდა გაკაჩო, არა გაქვს ცოდნა. ნაძირლობა. ეხლა რომ თავი წყნარად ეხლა წესები რო იცით უკვე მზად ხართ მეორე კი, კი, ხედავ ჯანერ ცოდნა რითი დაჩაგრეს. შენ მინიშნება თუ გექნება მე უნდა. მე მეგობრული თამაში მეგონა ისეთი. არავით არის მეგობრობა. არავით არის მეგობრობა. ესენი ძვრება აქ? არა. კი, ძალას თუ დაატანან მე არ ტყავ. შემდეგი ფილმი. მიდი. და შემდეგ ფილმში ერთ-ერთ საკვანძო მომენტში ტროცკის დროინდელ ფილმებს რატომ თამაშობს ეს ადამიანი. არის ძალიან ცნობილი ფილმი, ეპოქალური. დააჭირეთ. გაქვთ რამე ვერსია? თუ ისე დააჭირეთ. არა, გვაქვს. დიახ. ვოლ სტრიტის მგელი. უკვე მეოთხე კოლოკვიუმია ამ ვერსიას დაატარებს. სადღაც წინაზე დავპირდი რომ ამ ფილმს მოვიტან თქო და როდესმე გაარტყამს. წინაზე დავპირდი ამ ფილმს მოვიტან თქო და ღმერთო როგორ ამომივარდა თავი. არ არის სწორი. არა, ძალიან ცუდი ხარისხი აქვს თვითონ ფოტოსაც ვერ იქნება ვოლ სტრიტი ახალი კამერებით არის გადაღებული რა. ნახე, საიდან მიუდგა. აი პროფესიონალის თვალი ნახე. არა, არც ეგეთი ძველი ფილმია რომ ცუდი ხარისხით იმათი ვერსიაა ჯერ. დიახ, გაქვთ თქვენ რამე ვერსია? მოდი ვთქვათ რაღაცა. ვთქვათ. მიდი შენ თქვი. კუჩხი ო მაგარ ვიღაცა. მე არ ვიცი, ქართული არ არის ეს ფილმი ნაღრა. არა, ქართული არ არის. უძინართა არ ვიცი. კარგი ბიჭია ეს, კარგებს მე ბებია ილიკო და დე. მე ბებია ილიკო და ჯო. არა გაქვთ ვერსია და მოდი დავამატოთ მეორე მსახიობი, რომელიც ამ ფილმში არანაკლებ მნიშვნელოვან როლს თამაშობს. არის ეს. რაღაცა ელვისის მოუდღე. ნათელი გონება. ნათელი გონებაც არ მე დანახი გაქვთ ეგ ფილმი? არა. მაგრამ აი რაღაცნაირ ბიბლიოთეკაა ეს. ნათელი ფოტო იყო. კი ბატონო, არ არის სწორი, კარგი ფიქრია. გაქცევა შოუშენკიდან. გაქცევა შაუშენკიდან არის სწორი პასუხი, იმიტომ რომ მესამე იყო უკვე ეს ვერსია. ორით ბრუქსი იყო მესამე. ნოლი. ყველა კინო აქვს ნანახი. იცოდი? ვიცოდი. ის პირველი მსახიობი იყო, როცა შედის აპელაციაზე და იმან უნდა დაუმტკიცოს თუ არა. მაგაზე მეორეზე მივხვდით. ეს ტროცკის დროინდელი ფილმი რამე ახალი გვაჩვენე რა უფრო. ჯიგარო, ჯიგარო. ბიჭებს რომ ახალი გვაჩვენე რა. ორით არ გინდათ? ორით ორით. იყოს დატოვე, ეს გვაჩვენე. ფილმებს ვერ იცნობ იმის მხარეზე გადიხარ. ეგ მაინც გადაცი. ამ ხელა კაცი ხარ. მთავარია ამოირჩიო კარგი გუნდი. მაშ ასე მესამე ფილმი და მეორე ხარისხოვანი როლი ამ ფილმიდან. ქართულები გინდოდათ? დიახ. თან ავხსნი რა რატო არის ეს და ფილმიც მოგვიყევი, ვისაც არა გვაქვს ნანახი. ეს ის ტაქტიკაა, ჩემი საყვარელი დავაჭერ და არა, ნახე, ეს თავიდან მეგონა მაიტა ნასოსი, მაგრამ მაიტა ნასოსი არ არის. კარგით, ეს უკვე, ნახე უკვე წინ ვართ, მაიტა ნასოსი არ არის. უკვე გამოიარა. უკვე რა ცოტა ფილმი დარჩა უკვე რომ. ეს ადამიანი ორად ორ ფილმში მონაწილეობს, აი ესეთი ხარისხის ფილმები რაც არის, ეს არის გარიგება 20 წლის შემდეგ ერთი. ეს ერთი. და მეორე არის ქართულ ფილმები რა მაგრად ცოდნიან. გაღმა ნაპირი? გაღმა ნაპირი. ეს ორი ვერსია. ხო. ამ ორი, მოდი ეხლა ისე ვქნათ, რომ ჩვენი სტუმარი დღეს არის საახალწლო გადაცემაში ეს კარგი ადამიანი და ორი ვერსია მივიღოთ. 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 არც ერთი ვერსია არ არის სწორი. წამყვანიც ნაძირალა ყოფილა. არა თამაში. ანუ ნახე, რაშია საქმე, თურმე. შენ და უცოდინრად წათრეულად და სხვა ფილმშიც გადაღებულა. და ერთი წამი, ესე კვალიფიციურად რომ მსჯელობ. ეს მსახიობი იცი ვინ არის? არა. აბა რა მუშა ვიზუალი ამ თამაშში პარტნიორობაც ნაძირლობაზე ყოფილა. რაზე დააფუძნე, რაზე დააფუძნე. როგორ შეიტყუა მეორე მე მგონი უნდა იყოს კაბუ. მოდი ვნახოთ მეორე აუ! მეორე ფოტო. შეიძლება ვთქვა? უნდა დააჭიროთ. მიდიოდა მატარებელი. მიდიოდა მატარებელი, ნამდვილად მიდიოდა მატარებელია. და აა კაბუა ხო იქ მეორე კაბუ დგას რა და ჩემ კუპეში მიდიოდა მატარებელია 2-1 ყოჩაღ. 1 1 წეღან მაგარი დაძაბულობა. წეღან მაგდებდა. სხვა სიტყვის თქვა. ხო აი არა მე გადი. მოგიწოდე რომ თავი შევიკავოთ ვანდალიზმისგან და ამ რაუნდში ბოლო ფილმი უნდა გამოვიცნოთ და ვნახოთ ამ ბოლო ფილმის პირველი ფოტო. ერთი აუ არა არა მე გეხვეწე. არა, რატომ მეხვეწები თამაშია. თუ გინდა შენ გავიგე, მე უნდა დამეჭერ უბრალოდ შენ მისალმება არ მქონდა დამჭერ შენ წინა ვა ნახე წინა ქულას აღნიშნავდით რა და მე მითხარი და მე ჩაგითვლი თუ არა. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. მანდარინები მარტო სახლში. მართალია, ეს არის მარტო სახლში. აი ეს ვიცი რო დამაცადო ხომ მე უბრალოდ უწესი კაცს ანუ კაცმა უცებ ჩარტო მე პრეტენზია მაქვს წამყვანის მე და კაცი ილაპარაკე და მერე ჩამოვწევა. მაგრამ ამაზე დაცდა არ იქნებ. მარტო სახლში იყო ეს ფილმი, ერთადერთი საახალწლო ფილმი დღევანდელ საახალწლო გადაცემაში. ესე გამოვიპასუხეთ ახალ. ყველაზე კარგი ადამიანი ესე უპასუხეთ იყო თან. საახალწლო განწყობას 3-1, თუმცა ღმერთს ხო რა ეგრე მარტო დარჩეთ სახლში? თუ ნაძირულია წყევლაც მოსულა. აი ამ გადასრულ ღამეს კოლოკვიუმის მეორე რაუნდზე გადავდივართ, სადაც თავისუფლად შეგიძლიათ რომ ამოქაჩოთ. აბა რას ვიზამთ? აი უბრალოდ ეს ქულა ჩვენი იყო უბრალოდ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ხალხიც ეხა გრძნობი ამათია, ამათია. ანუ უბრალოდ გითხრა რომ გილოცავ და ამ დროს დააჭირა ხელი და მაშინ ნუ ჩართავთ ხოლმე, იმიტომ რომ მე მირჩენია. კარგით, მოდი წესები შევცვალოთ და ეხლა ჩავრთავ ხოლმე როცა მეტყვი შენ. ჩავრთო? დაიწყეთ, დავიწყეთ. უბრალოდ რომ გაგვაფრთხილოთ. ეს არის ძალიან ცნობილი ადამიანის ბავშვობა. რიანა არ იქნება. ხვდებით რომ საქართველოდან არ არის. ეგ გოგოა თუ ბიჭი როგორ? გოგო. გოგოა? ძალიან ცუდად აქვს. ხო, მაშინ მოგასწარეთ. მოგასწარე კი ბატონო. აუ რა რა. მიდი არა თქვენ არა, თქვენ მოასწარით ამას. არა ხო არა რამე ის ხო არ არის. ხო ვერ მოასწარით, მოასწარით. არა აგრესია გამოვავლინე. რაიანა. რაიანა თუ რიანა? რაიანა. რაიანა. მოდი აქაც ორივე პასუხს მივიღებ და არც ერთი არ არის სწორი. გაქვთ რამე ვერსია, რახან დააჭირეთ, დიახ? ვიტნი ჰიუსტონი. რომელი ჰიუსტონი? ვიტნი. ვიტნი. მართალია ეს არის ვიტნი ჰიუსტონი. აუ ხო რა რაიანა. ეს კაცი ფიქრობდა. ვერსიებს ძახთ და თქვენ კიდე ეგრევე ეგ მივიღო, ანუ რო აცადოთ ხოლმე რა. ოი, მაინტერესებს რა მოეწონა. არა რა არის აი იქ ვერ დავადგინე რა როგორ არის გუნდი ჩვენთან გასაგებია პასუხის გამცემი გადმოვიდა. იქ რა ხდება? რა როგორ გაიყვეს როლები? მე იმის საქმეში არ ვერევი, ეგ ჩემ საქმეში არ ერევი. მაშ ასე ცნობილი ადამიანებიდან მეორე რაუნდის მეორე შეკითხვა. შაკირას ბავშვობა გააძრე. და ეს არის აუ ბიჭო, ბავშვობა ძალიან არ დააწვე, იკო, არ დააწვე. დაფიქრდი რა. მიდი. აქ ვერსია. დაფიქრდი. არა, არა, ტყუილად ნუ გექნება. და უგლიჯავ ბიჭია თუ გოგო? აა, ლაბაძის ვერსია. მოვისმინოთ ლაბაძის ვერსია და დათო, დააჭირე. ა დაგასწრეს, დაგასწრეს. აი, მიდი. გიორგი იყო პირველი, გიორგი? დონალდ ტრამპი. აა, მომეწონა მე გიორგის ვერსია. ამისი ეგ იყო. შენიც ეგ იყო. მაგრამ გიორგიმ დაგასწრო. ოპა, ეს ეგ არის არის. მეორე ფოტო დონალდის და ეს არის დღევანდელი. ნახე ბიჭო, საიდან როგორია? გიორგი ყოჩა. შენ ინსტაგრამი გაქვს? კი. უყურე ხოლმე ფოტოებს, იქ ამოდის ეგეთები ხოლმე. მე 4-2, კიდევ ორი შეკითხვა გვაქვს ბავშვობიდან. გამოჩერა, როგორ გამაჩერა ეხლა? ხო, არ დარაწვეო არ დაწვე, არ დაწვე. გახსოვთ ნაძირლობაზე? დავით, ეს არის ნაძირლობაზე თამაში და ნაძირლობაზე უფრო. საკუთარმა მოსწავლემ რო გაჯობა სიამაყის მე. არაფერი გრძნობა მე უბრალოდ დავიმატე. რაც უფრო ნაძირა ცოტა ბიგინდარიზმი დავიმატე. ჩემი სახელია. შემდეგი მონაწილე? მიდი. უფრო სწორედ შემდეგი ცნობილი ადამიანი, მესამე შეკითხვა ამ რაუნდში. აუ. ეს ქართველია აშკარად. ყველას გავს აბსოლუტურად, ყველას ბავშვობას გავს. სპეციალურად შეირჩა პირველ ფოტოდ. 90-იანების უკან დაიბადა. მოდი გავრისკოთ რა. გავრისკოთ ჩვენ რამე. ნოდარ დუმბაძე. არა. ოპა! მიდი რა შამპანიურის პროპის ყოჩაღ გიორგი ესეთი ვერსია რო თქვი, მაგრამ არ არის. აა, მაშინ მოიცა ეხლა. ნახოთ მეორე ფოტო. იმათ არა, ჯერ თქვა თუ იძახით არა, არ გვაქვს ვერ. არა. მოდი ვიტყვი რა. ხო, მიდი თქვი. აჰა. დათო ევგენიძე. არა. ის რო უკეთია კაშნე, მაგიტო? ვახ. ეს ერთ და იგივე ასაკის ბავშვია, მე მგონი. ის არის. გიო ხუციშვილი. გიო ხუციშვილი კარგი ვერსია. მაგრამ არასწორი. შევახო ცოტა. გავს. ისა, ერთი წამი დააჭირე. ნიაზ დიასამიძე. ნიაზ დიასამიძეც კარგი ვერსია, მაგრამ არ არის სწორი. ვა, ერთიც. აბა ეხლა. გია ჭაჭანიძე. მე ერთი წამით მე მგონი მესამე ფოტო ემატებოდა. გია ჭაჭანიძე ხო არა? გია ჭაჭანიძე. სწორია, მაგრამ ქულა არ იწერება, ეს ქულა არ გათამაშდა და დაგვრჩა. მე მესამე ფოტოს ველოდებოდი. დაგვრჩა ერთი მონაწილე. ხო, მაგრამ სულ აქვს ეს სამი ფოტო გადაღებული გიას. ფიზიკურად ვერ მოხერხდა. ეხლა ვნახოთ ამ რაუნდში მეოთხე შეკითხვის პირველი ფოტო ბავშვობის. აბა? ვა, საერთოდ ვერ ვხედავ სახეს. სიჩუმე. გოგო, გოგოა ხო? გოგოა. სიტუაცია დაიძაბა. აქვე შემიძლია რომ დავამატო. მიდი. დავამატო ფოტო. მიდი ხო. თუ ინფორმაცია. მიდი, დავამატე. დავამატე. ინფორმაცია დავამატო თუ ფოტო? ინფორმაცია. ფოტო ჯერ არა. ინფორმაციას ვამატებ. ხო. წესით ეს ადამიანი ყველანაირი ლოგიკით უნდა გამოიცნოს უფრო გიორგი ჯანელიძე. აფროამერიკელები ვინ გევასება? კაი, მოდი მეორე ფოტო დავამატოთ. ის არის ესა, კაცო. ნოა, დააჭირე. შენ გამო დავაჭირე, უნდა გამოიცნო. კამალა ჰარისი. თქვენი ვერსია რა არის? ეგა. ეგ არის კამალა როდესაც ვერსიები ემთხვევა, მაშინ გიორგი იმარჯვებს. ოპა! ესეთი სიბრძნე, ესეთი ლაბაძე, რატომ მოიღუშეთ? ვა, გამოცოცხლდა და ატეხა ჭიკ-ჭიკი. ცოტა ის ხო არ გადმოგის. კოლოკვიუმის ნაძირლობა და მეორე რაუნდი დამთავრდა. ნახე, ტრამპით და კამალა ჰარისით ამოუქაჩე. კი, მაგიტომ მივანიშნე ეს, რომ პოლიტიკოსებში პოლიტიკოსებში ძალიან დაძვრება Instagram-ზე და პოლიტიკოს იმის მაგივრად რომ კაი ტანის ადამიანებს უყუროს, დაძვრება და პოლიტიკოსებს. ბატონო ტრამპის ბავშვობები აქვს მერე. ისეთი ფოტო მეც მაქვს. როგორი? კამალა ჰარისს რო ქონდა. აა, ეგეთი ფოტო. ცხენზე გადავ. კარუსელზე. კი ბატონო. მოვა დრო და ვიღაცეები თქვენ ფოტოს დადებენ აბა ვინ არისო. შემდეგში რო ეგ დავ. შენ არა გაქვს? გორში არ იყო კარუსელი. მე მარტო ტიტველი ფოტოები მაქვს ბავშვობის. ტყავზე გაგორებული. ტიტველი ფოტოები გაქვს ესე 20 წლამდე. 20 წლამდე. მე ტანსაცმელი ჩემო ეხლაც ჩვევაში მე მოაცვეს რაღაც. სირცხვილიაო. მე სირცხვილი გამიაქტიურა ვიღაცამ თორე. კოლოკვიუმის მესამე რაუნდი. მიდი. რომელიც გადაწყვეტს. ეხა არის ისინი კვლავ წინ იქნებიან ხვავი და ბარაქა თუ სანდოები ხვავი და ბარაქიდან მარტო ხვავს დავტოვებთ ეხა. აქ გვაქვს ორი ფილმი უნდა გამოვიცნოთ, თითო ფილმს აქვს სამი ფრაგმენტი. ვიდეო ფრაგმენტი გავა და უნდა მიხვდეთ რომელი ფილმიდან არის, რა თქმა უნდა ეს ვიდეო ფრაგმენტები არაფერს არ იძლევა. ხო, რა თქმა უნდა. თუ არაფერს არ იძლევა. შავი ქორის დესანტი. შავი ქორის დესანტი არის თქვენი ვერსია, კარგი ფილმია ძალიან, კარგი ვერსია, მაგრამ სამწუხაროდ არა. თქვენ ხო არა გაქვთ რამე ვერსია? ხვავ და ბარაქავ? ხვავო და ბარაქავ? აუ, ბიჭო, ძალიან მარტივი იქნება რომ ვთქვა, მაგრამ მაშინ მოდი მეორე ფრაგმენტზე გადავიდეთ. ტოპ განი. კაი, მაინც ხო მაქვს დრო, ტოპ განი. ტოპ განი არის ძალიან კარგი ვერსია, უკეთესი, ვიდრე თქვენი, მაგრამ არც ეს არ არის სწორი. ვა, ნახე. ანუ დავიწეროთ ქულა უკვე? არა, ეს იყო შექება იყო მე მესამე ვერსიასაც ვიტყვი. დიახ, თქვით, აბა, მაინც რამე. არმაგედონი. არმაგედონი არ არის სწორი პასუხი. ჩვენც ორს მეოთხესაც ვიტყვი. არა, ეს ვერსიები არ ითვლება და მიმინო, ისიც თვითმფრინავებზეა. შემდეგი. დაჭირე. იკო იყო პირველი. აუჩ. არმაგედონი. აი ეხლა უკვე სწორია და ეს არის არმაგედონი. ეს რო ყოფილიყო პირველი ეგრევე მივხვდებოდი. დააჭირე რა, რა გერ არის და? არა, ხელი გედო. ესე იდექი და ანუ მოდი შენი ხელიც. და მესამე ფრაგმენტი უკვე ესეთი, რომელიც ალბათ ყველა გამოიცნობ და უკვე ამას, მაგრამ მეორეზეც მიხვდით. დათოს ვერსია კარგი იყო, მაგრამ იქ ვერ გეტყოდით, იმიტომ რომ არ იყო თქვენი პასუხი, ამიტომ გითხარით. მაგრამ თუმცა არ დაიგრე იყო და რა დონის ნაძრილობაზეა საუბარი უკვე? ბოლო შეკითხვა, რომელიც აღმოჩნდა, რომ არის ორქულიანი. ორქულიანიო. ორქულიანი. ორქულიანი. თუ ამ შეკითხვას თქვენ სწორად გასცემთ პასუხს, ანგარიში გახდება 5-5. კაცურად ვიჯდეთ, ხელები ჩამოუშვი. თქვენ გაიცით პასუხი სწორად, ორქულიანი შეიძლება აღარ იყოს და ისევე ორქულიანად გაიქცეთ. არა, -2. იკო არ გინდა რა დამიჯერე. მაშ ასე, ეს იყო არმაგედონი და პირველი ფრაგმენტი შემდეგი ფილმიდან. აა, უცხოურია კი. დიახ. კერკეტი კაკალი. კერკეტი კაკალი არის სწორი პასუხი. ხედავ როგორ დაგითმე? რა დამithმე, ჩემი შრომით მოპოვებული ორი ქულა. ვის რაში რა შეიძლება? არ დავაჭირე ბიჭო. რა ზედ იჯექით რა პროსტო არ გაეჭირა. არ დავაჭირე. აუ რა. ეს გვაქვს ზედმეტი და შეგიძლია ესროლო. არ მიაღწია. ჩემი დასროლი ტყვიაც ვერ მოდის. გადაიტანოთ ისა რა ქვია. ორი ქულა. ორი ქულა. გადაყარე რაც არის. 5-5 არის ანგარიში და მოდით ვნახოთ ერთი ფრაგმენტი რომელიც გადაწყვიტავს რა ფილმია. აა, მესამე ფილმიც არის? არა, აი შემდეგი ფრაგმენტია ამ ფილმის. აა. კერკეტი კაკალი, კაცო. პოლიციელები. დაიბნენ ეს იყო მაიმუნობა და ვერ მივხვდი. მოდი მაშინ იყოს გამოცნობაზე. მერამდენე კერკეტი კაკალია პირველი. იმიტომ რომ პოლიციელები ეგრე დასრიალებენ ამ ფილმში სულ, აი არავინ ნორმალურად არ აჩერებს. აი არ მინახავსო და პირველივე პოლიციის მანქანის მოცურებაზე რომ ფილმის აი ეგეთი საშინელი კადრია რა. აი მარტო ეგ მომენტები აქვს ნანახი მოცურებები. პოლიციის მოცურებები. მოკლედ საახალწლო ანგარიში დაფიქსირდა. კი, ნამდვილად. საახალწლო გადაცემები ესე მიდის. ეს არა, რომ არავის არ ჩვენი ნიჭიერების და გამოა ეს. სანდობა იყოს, ფრე იყოს, სიკეთე იყოს. დიდი ბოდიში ჩავეჭრები, ჩვენი ხუთი ქულა არის ცოდნაზე დამოკიდებული, იმათი ნაძირლობით და მლიქვნელობით და სიძვათი აღებული ხუთი ქულა. ეს რო დავაფიქსირე, გადაცემაში. ეს ხუთი ქულა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე უბრალოდ ცოდნით. უფრო ფასობს. ჩვენ რო ყაიმი მოვშეთ, კარგი სახელი გვექნება. ეხლა ისეთი დროა, რომ ცოდნა აღარ ფასობს. შეეტყოთ ბიჭებს, შეეტყოთ პირველ ორ ქულაზე. მოკლედ, მადლობა რომ იყავით ჩვენთან. ღმერთმა ნათელში გამყოფა. მრავალს დაესალით კიდევ ერთხელ. გემშვიდობებით, ჩვენ მაყურებელსაც ვემშვიდობებით, ერთი კვირით ნახვამდის..